გორის მერიამ ლომჭაბუკის სკვერის რეაბილიტაცია დაიწყო. ამ დროისთვის მიმდებარე ტერიტორია სუფთავდება და საგამოფენო სივრცის რეაბილიტაციისთვის მოსამზადებელი სამუშაოები მიმდინარეობს. გარდა ამისა მიმდინარეობს ლომჭაბუკის ძეგლის კვარცხლბეკის მოპირკეთება. პროექტის ღირებულება, რომელიც გორის მუნიციპალიტეტის სტრატეგიული განვითარების ცენტრმა შეიმუშავა, 2.1 მილიონი ლარის ღირებულებისა. აქედან მუნიციპალიტეტის მიერ თანადაფინანსების წილი დაახლოებით 300.000 ლარია. 1.800.000 ლარის ღირებულების გრანტი კი თავზარაშვილის უწყებამ ევროკავშირის მიერ გამოცხადებულ საგრანტო კონკურსში მოიპოვა. პროექტის ფარგლებში მოხდება ლომჭაბუკის სკვერისა და იქ არსებული საგამოფენო სივრცის რეაბილიტაცია. მიმდებარე ტერიტორიაზე მოეწყობა ტურისტული ინფრასტრუქტურა, საინფორმაციო ცენტრი, სატრენინგო და სუვენირების სარეალიზაციო სივრცე, 4500 მეტრის სიგრძის ველობილიკი და 4 საზოგადოებრივი საპირფარეშო. დაწყებულია ლომჭაბუკის მიმდებარე ტერიტორიის კეთილბოწყობა რეაბილიტაცია. იცით, რომ ჩატარდა ევროკავშირმა გამოაცხადა კონკურსი, მოიპოვეთ გრანტი. ეს არის 600.000 ევროს ოდენობით. სულთლიანად ჩვენი დაფინანსებით არის 2.1 მილიონი ლარი უნდა დაიხარჯოს და დაწყებულია უკვე პირველი ეტაპი. პირველი ეტაპი მოიცავს ლომჭაბუკის მიმდებარე ტერიტორიაზე არსებული სკვერის რეაბილიტაციას, თვითონ მონუმენტის პერანგის რეაბილიტაციას, ამ არსებული სკვერში არსებული შენობის, ანუ საგამოფენო დარბაზია, საგამოფენო დარბაზის რეაბილიტაციას. ასევე ხდება გორის ციხის გარშემო ბილიკების მოწყობა. ეს არის პირველი ეტაპი. და ამ სამუშაოების დამთავრება ჩვენ გამიზნული გვაქვს მაისისთვის. შემდეგ დაიწყება მეორე ეტაპი და მეორე ეტაპზეც უკვე მე მოგახსენებთ თუ რა გაკეთდება მეორე ეტაპთან დაკავშირებით. ასევე პირველ ეტაპზე კეთდება მოსაცდელები, მანქანის მოსაცდელი. და მე მინდა გითხრათ, რომ ეს არის ძალიან საინტერესო პროექტი, ამას ყოველთვის აღვნიშნოთ ეხლაც ვიძახი იმ თვალსაზრისით, რომ ეს ტურისტული პოტენციალის ძალიან დიდი განვითარებას შეუწყობს ხელს.